გამარჯობათ, მე ვარ ლეონ ბაგროძე, კიდევ უკანახაზელი. აა ჩვენო მენეჯერმა ჯაფარამ უნდა კითხები და ნახოთ რა კითხები არის. რა არის შენი მიზანი? ჩემი მიზანი არის რომ რა შეიძლება მაგალ დონის ოფში ვითამაშო ჩემი კარიერის განმავლობაში. ევროპის ჩემპიონატზე წასვლა საქართველოს ნაკრებთან ერთად თუ ხელფასის გარდა. ნაკრებში კაია და ჯაფარ ხელფასის გარდაც კაია. მოწამზე ძალიან მაგარი დაფარება თუ სამიანი. მოწამზე სამიანი. ვინ არის ტიტებში ყველაზე ხუმარი? ტიტებში ყველაზე ხუმარი არის დაღლა. გუნჩი უნდა გადგოს ერთ დღე ტელეფონის გარეშე. ერთი დღე ტელეფონის გარეშე. აი ალბათ საუბარია. ვერა ვერა უნდა გაწეროს. ვის უყვარს ყველაზე მეტი ლაპარაკი? ყველაზე მეტი ლაპარაკი ზაურას. საჭიროა შეუძლებელი თუ შეიძლება რასაკეთებ ყველაზე კარგად. ყველას კი შეიძლება ხოცი. რა საჭიროა შეუძლებელი არის ჩემი უგულებელი. აჭარული ხაჭაპური თუ პასტა? პასტა. ეკას ერთად აკლებს შეერული თუ 20 მოედანი, 40 მოედანი. ალბათ გარდა კიდევ როგორც სპორტ სახეობა მოკლოს. ფეხბურთი და ბოქსი. საყვარელი ფრაზა სიტყვა.